მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე გადაცემით პოლიტიკის საათი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ანალიტიკოსი დავით ზარდიაშვილი. ჩვენი გადაცემის თემა რასაკვირველია არის საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები ისე ვითარდება, რომ პროგნოზირებაც ცოტა რთულია. სანამ ბატონ დავითთან მე გადავალ კითხვით, გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი არხი, გაიზიარეთ, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მოგესალმებით ბატონ დათო, მადლობას გიხდით სტუდიაში მობრძანებისათვის. მადლობა თქვენ და მოგესალმებით მაყურებელს. ბატონ დათო, შაბათს ბატონ დავით უბრალოდ მაპატიეთ, შაბათს ვირჩევთ რიგით მეექვსე პრეზიდენტს. არჩევნის წესი არის სხვა სისტემით ვირჩევთ, ამას არ ირჩევს საქართველოს მოსახლეობა, ასე ითხოვს კონსტიტუცია, მაგრამ საინტერესოა ის ფაქტი, რომ მეხუთე პრეზიდენტი ამბობს, რომ ის არ აპირებს სასახლიდან გამოსვლას, ის არ აღიარებს ამ არჩევნებს, ის არ აღიარებს დე-ფაქტო პრემიერ-მინისტრს და დე-ფაქტო პარლამენტის მიერ დანიშნულ საპრეზიდენტო არჩევნებს, რომელიც არ იქნება ლეგიტიმური. რას ელოდებით ბატონ დავით, როგორ ფიქრობთ თქვენ? ეს რასაკვირველია, ქმნის გარკვეულ კი არა სერიოზულ დაძაბულობას, მაგრამ ფაქტია, რომ ახლა სახელმწიფოსა და სამართლის წინააღმდეგ დღევანდელ პრეზიდენტს არავითარი ბერკეტი არ აქვს, რომ წავიდეს და მიუხედავად იმისა აღიარებს თუ არ აღიარებს, თავარი არის არა მისი ვთქვათ ნება და პოზიცია, არამედ თავარი არის სამართლის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით და სახელმწიფოსთან და სამართალთან ჭიდაობა გაჩნია, ხო, რა ფორმით წარმოებს ამ ძალიან ცუდად თავდება, ან უკიდურესად მძიმედ, არა, შეიძლება ეს დამთავრდეს იმით, რომ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დადგეს ამ ქალბატონის და ერთ დროს პრეზიდენტ ყოფილი გახდეს უკვე სისხლის სამართლის დამნაშავე და მოთავსდეს იქ, სადაც ჯერ არის. გააჩნია რა სახის წინააღმდეგობას გაწევს, რა ფორმას მიიღებს ეს ყველაფერი, თუმცა უკვე ყველა საფუძველი არსებობს, რასაც ახლა უყურებთ, რომ საქართველოში მიმდინარეობს და მოწმენი ვარ საშინელი დანაშაულის, ამაზრზენი დანაშაულის, ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დანაშაული, რაც კი შეიძლება სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩაიდინოს პირმა ან პირთა ჯგუფმა, ეს გახლავთ ამბოხება კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლის მიზნით, ხო? ეს ამას უკვე ნახეთ ჩვენ, რომ აქვს ჯგუფური ძალადობის სახით, ესე იგი სულ ძალადობის ესკალაცია, ესე იგი ჯგუფური ძალადობის ორგანიზება, რაც ხდება რუსთაველის პროსპექტზე პარლამენტის წინ, შემდეგ სულ თუ ამ ძალადობის ესკალაცია მოხდეს, ამ ტიპიური მაიდნის სცენარია, ხო? ეს ესკალაციის, ასე ვთქვათ, კვანძის გახსნა საბოლოო ჯამში იქნება საკრალური მსხვერპლი, რასაც უნდა მოყვეს დიდი არეულობა ქვეყანაში, delегитимация ხელისუფლების, ესე კონტროლის დაკარგვა მართვის სადავეების ხელიდან გაშვება და როგორც ესენი ვარაუდობენ, ამას მოყვება ხელისუფლების დამხობა. Ну, რა თქმა უნდა, ეს ისეთი ვარაუდებია, რასაც არავითარი პერსპექტივა არ აქვს და საუცილებლად აღიკვეთება ასევე ძალადობის ესკალაციაც, პოლიცია ამ ვითარებას მართავს, რა თქმა უნდა, ძალადობას უყურებთ ჩვენ, გარკვეული ესკალაციაც შეინიშნება, მაგრამ ჯერჯერობით ვითარება სრულად ექვემდებარება კონტროლს და პოლიციას არ შექმნია არავითარი პრობლემა, რომ ვითარება ხელიდან გაეშვა და გაქცეოდა, ხო? ეს როცა იწყება ეს ძალადობა, პარლამენტის შენობის штурმი, ყველა საშუალების გამოყენებით, გარდა ცეცხლსასროლი იარაღისა და ასე ვთქვათ, მძიმე შეიარაღებისა, რა თქმა უნდა, კანონის მიზნებისთვის იარაღად მიიჩნევა ნებისმიერი საგანი, რომელთაც შეიძლება ზიანი მიაყენო ადამიანის ჯანმრთელობას, სიცოცხლეს ან დააზიანო ქონება, რა ეს იქნება პეტარდები, ეს იქნება ვთქვათ ჩურდული, ეს იქნება ქვა, მოლოტოვის კოქტეილი თუ რაც გნებავთ იყოს. უბრალოდ ჯოხიც რო იყოს, რა, რომელთაც შეიძლება ვინმე დააზიანო, ის იარაღად მიიჩნევა 225 მუხლის, სისხლის სამართლის 225 მუხლის გულისხმობ მიზნებისთვის. და ეს გახლავთ აშკარა ჯგუფური ძალადობა ამ მუხლით სისხლის სამართლებრივი დევნა მიმდინარეობს რამდენიმე ათეული პირის მიმართ, უკვე როგორც ვიცი, მათ შორის არიან პოლიტიკური პარტიის წევრებიც, გარკვეული თანამდებობის პირებიც ამ პოლიტიკური პარტიისა, მაგრამ ასევე შეინიშნება, რომ ეს ყველაფერი კეთდება აი სწორედ ამ უფრო მძიმე დანაშაულის, რაც
სისხლის სამართლის 315 მუხლით არის გათვალისწინებული და ნიშნავს ძალადობით კონსტიტუციური წყობილების შეცვლას, ესე იგი ძალადობა ორგანიზდება იმიტომ, რომ ეს მიზანი, ეს პოლიტიკური მიზანი იქნეს მიღწეული. ხელისუფლების დამხობა და სასაკუთრებრივ კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ არის მიმართული და როგორც აღნიშნე წარმოადგენს ერთ-ერთ უმძიმეს დანაშაულს, რაც კი საერთოდ შეიძლება ჩაიდგინოს. და მძიმე სასჯელია მასზე გათვალისწინებული, ეს არის გააჩნია ჩართულობის ხარისხს ამ ამბოხებაში. სადღაც 18 წლამდე მაქსიმალური ზღვარი არის 18 წლამდე თავისუფლების აღკვეთა და ყველა უნდა გაფრთხილდეს, ვინც აპირებს რომ შეგულიანებულია და აპირებს რომ მონაწილეობა მიიღოს და შეუერთდეს ამ აქციებს, რომ შეიძლება გახდეს იგი ამ მძიმე დანაშაულების თანამონაწილე. უწინარესყოვლისა ჯგუფური ძალადობის, რაც უკვე იმდენად თვალსაჩინოა, რომ ეს შეუძლებელია, რომ ვინმე მის ჭკუაზე არ უარყოს ეს და რა თქმა უნდა არის სულ ფუჭი მცდელობა, რომ ძალადობა დაბრალდეს პოლიციას და არა იმას, ვინც იწვევს ამ ძალადობის ესკალაციას. ყოველთვის ნებისმიერ შემთხვევაში, რაც ჩვენ ნახეთ არა ტელევიზიით ამ რამდენიმე ღამის განმავლობაში ძალადობას იწყებდნენ, ეს ეგრეთ წოდებული აქციის მონაწილეები და ეს აქცია ნებისმიერ დროს როცა პოლიცია რეაგირებდა, აუცილებლად უკვე გასული იყო კანონის ყოველგვარი ჩარჩოდან და ატარებდა აშკარად. და ეს იმდენად თვალსაჩინოა, რომ ეხლა ამაზე კამათი არის უბრალოდ თვალების დაბრმავება, ყურების დაყრუება და თეთრზე შავი ზახილი, ხო? ეს წარმოუდგენელი ასეთი უტიპრობა. რომ პოლიციას აქეთ დააბრალო ძალადობა. ეხლა თქვენ თუ გინახიათ როგორ თქვა უმკლავდებიან ძალადობრივ აქციებს საზღვარგარეთის ქვეყნებში, მათ შორის სამაგალითო დემოკრატიის ქვეყნებში, ჩვენ ყველა ვნახეთ, ხო, ყვითელი ჟილეტების აქციის წინააღმდეგ მოქმედება პოლიციის როგორ მართავენ ასეთ ძალადობრივ ვითარებას და რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენი პოლიცია იმასთან შედარებით უკიდურესად მობიერია. და ორიენტირებულია იმაზე, რომ არავის უფლება რამდენადაც შესაძლებელია ასეთი ძალადობის დროს, მასობრივი ძალადობის დროს, არავინ არ დაზიანდეს, არავინ არ დაზარალდეს და ვინმეს უფლებები არ დაირღვას. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ძალადობა მიიღოს ის ფორმა, რა ფორმითაც აქ ხორციელდებოდა, ხო? ეს არის პარლამენტის შენობაზე, რომელიც გახლავთ საქართველოს უმთავრესი პოლიტიკური ორგანო, სიმბოლო, ხო, სახელმწიფო ძალაუფლებისა, ერთ-ერთი მთავარი. ის გახლავთ უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანო, უმაღლესი პოლიტიკური ორგანო საქართველოს კონსტიტუციით, საკანონმდებლო ხელისუფლება თავისთავად და როცა მასზე მიმდინარეობს იერიში, შტორმი პირდაპირ, ხო, და გამოიყენება სხვადასხვა საშუალებები, მათ შორის ცეცხლგამჩენის საშუალებები, ხო, მოლოტოვის კოქტეილი იქნება თუ პეტარდები. და აშკარა საფრთხე ემუქრება იმას, რომ ესე იგი ხანძარი გაჩნდეს პარლამენტის შენობა სერიოზულად დაზიანდეს, რაც იქნება რასაკვირველია საქართველოს დაზიანება, რა ბუნებრივია. და შეტევა მიდის უშუალოდ პოლიციელებზე, რომლებიც იქ იმიტომ არიან, რომ წესრიგი დაიცვან და არ დაუშვან ასეთი საფრთხეები, არა, რაც თქვა შეიძლება მაგალითად პარლამენტის შენობას დაემუქროს. და ამ შეტევა მიდის მათზე და მიდის ასევე ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისთვის დამაზიანებელი საშიში იარაღით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს ჯგუფური ძალადობის დროს იარაღად მიიჩნევა ნებისმიერი ნივთი, რაც ყველა პეტარდებიც, რომელსაც სერიოზული ნება შეიძლება მოუტანონ ადამიანს, ხო? და ამ შემთხვევაში ცხადია, ხა ეს რომ მოხდეს რომელიმე დემოკრატიულ ქვეყანაში და ჩვენ ვიცით, ხო, რა მოხდა კაპიტოლიუმზე შტურმის დროს, არა? ეგ პირდაპირ ცეცხლსასროლი იარაღი იქნა გაუფრთხილებლად გამოყენებული. არავის არ გაუფრთხილებია, პირდაპირ როგორც კი დაინახა პოლიციელმა, მან ადგილზევე შეაფასა რისკის ხარისხი და გამოიყენა ცეცხლსასროლი იარაღი და იქ გარდაიცვალა ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ამ აქციის მონაწილე. თქვენ რომ გაბედოთ და პეტარდებით დაიწყოთ შეტევა და ცეცხლგამჩენის საშუალებებით ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში წარმოდგენაც არ მინდა რა სურათი ამას მოყვება არათუ ასე ვთქვათ პოლიციის მიერ წყლის ჭაულის გამოყენება და წრემსადენი გაზის, რამაც გაუფრთხილებლად გაგიხსნიან ცეცხლს. და ეხლა ეს მოთქვამენ და ტირია რომ აიმე გაგვლახეს, აიმე დავზიანდით.
ეს არის იმდენად სასაცილო, რომ უბრალოდ ესე იგი, რა თქმა უნდა, მე ძალადობის მომხრე არა ვარ და ნებისმიერი გადაცდომა, რაც პოლიციის მხრიდან იყო, აუცილებლად საჭიროებს სამართლებრივ რეაგირებას, შეფასებას. ბუნებრივია, მაგრამ ხო არის ეს რაღაცა ესე იგი, სინდისი ხო უნდა გქონდეს, როცა შენ რისკავ ასეთი რამით, რომ ესე იგი საქართველოს პარლამენტზე იწყებს შეტევას და მე აქეთ პოლიციას ბრალს რომ თურმე ძალადობს ეს წარმოუდგენელი ესა წარმოუდგენელი ცინიზმი კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს რომ გაბედო სადმე რომელიმე ქვეყანაში გაუფრთხილებლად გაგიხსნიან ცეცხლს პირდაპირ. კანონი არეგულირებს ამას იმ ქვეყნებში. ბატონ არა, ეს არის ესე იგი საფრთხის ხარისხიდან გამომდინარეა, ხო? პოლიციას თუ დაინახავს ესეთი შეტევა არის, მაგრამ ჩვენი კანონმდებლობა შედარებით კიდე იმათთან შედარებით ზომიერია. ეხლა იქ რაც მოხდა მაგალითად კაპიტოლიუმის შტორმის დროს, რასაკვირველია პოლიციელს გარანაირი კანონი არ დაურღვევია. მას აქვს ის უფლებამოსილება ამერიკის კანონმდებლობით, რომ ადგილზე პოლიციელს, რომელიც შეიარაღებულია ამ შემთხვევაში. ჩვენს ასე ვთქვათ პარლამენტის შენობას შეიარაღებული დაცვა არ იცავს, ხო? ეს პოლიციელები არიან ესე იგი იმ საშუალებებით, რომელიც ასე ლეტალური არ არის რა და შეერთებულ შტატებში ასე არ გახლავთ კაპიტოლიუმს შეიარაღებული პოლიცია იცავს და თუ ასეთი რისკი დაინახა რომ არსებობს საფრთხე რომ დაზიანდება ან პარლამენტის შენობა ან შეიძლება მასობრივმა ჯგუფურმა ძალადობამ მიიღოს ადამიანის სიცოცხლის მათ შორის უწინარესად პოლიციელებისთვის საშიში ხასიათი სიმწუთას რომ დაუფიქრებულად გამოიყენებს ამ ცეცხლსაზრდ ვიარას. ბატონ დავით, როგორ ფიქრობთ? არავინ არც ერთ შემთხვევაში მის პასუხისმგებლობის საკითხი არ დადგება. აქ ლაპარაკი იმაზე რომ ვიღაც galახეს ასეთ დროს არის უბრალოდ ესე იგი რასაკვირველია გაგალახავენ. ბავშვები. აქ არის კიდევ ერთი მარტივი მაგალითი უნდა მოვიყვანო, ხო, რომელსაც ყველამ ეს არის ელემენტარული სამოქალაქო ცნობიერების საკითხია. ვინც უტევს პოლიციას და პარლამენტის შენობას, ის უტევს საქართველოს. ეს არის თავდასხმა საქართველოს. და საქართველოს თავდასხმა რომ დაისჯება და პასუხი მოყვება. იქნება ბატონ დავით ამაზე პასუხი და დასჯა თქვენ როგორ ფიქრობთ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე თქვენც ბრძანეთ ლიდერების წინააღმდეგ გადაბაზე მიმდინარეობს გამოძიება კი ბატონო გიორგი ვაშაძე არის დაბარებული სავარაუდოდ როგორც არსებობს ინფორმაცია მამუკა ხაზარაძის წინააღმდეგ არის მათ შორის სისხლის სამართლის საქმე აღძრული და ძალიან ბევრი ლიდერის წინააღმდეგ მე არ მინდა კონკრეტიკა იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა არასწორი ინფორმაცია გამომივიდეს და არ მინდა დავემსგავსო სხვა მედიას რომელიც სამწუხაროდ ამ სიტუაციაშიც კი და არასწორ მიზანმიმართულად დავრცელებს დეზინფორმაციას. როგორ ფიქრობთ ბატონ დავით, მივაკი გამოძიება, ქართული გამოძიება იმ წერტილამდე რომ ადამიანებს რომლებიც ლობირებენ სახელმწიფო გადატრიალებას, სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩადიან დანაშაულს და ამას გაცნობიერებულად აკეთებენ, იქნება თუ არა მათ წინააღმდეგ გამოძიება მკაცრი. მე სიმკაცრეში ვგულისხმობ მათ დაკავებას. მათ აქვთ ჯერ კიდევ დეპუტატის იმუნიტეტი. ჯერ პარლამენტს მათთვის დეპუტატის იმუნიტეტი არ მოუხსნია, რატომ? იმიტომ რომ მათ ის განცხადების ფორმა, რა ფორმითაც მიმართეს, ეს არის სწორედ კანონის დარღვევა და ეს გააკეთეს მიზანმიმართულად, გათვითცნობიერებულად. ხო, ეს ამ საკითხზე მე დაწუნებული ვარ პარლამენტი იმსჯელებს, მათი ვთქვათ მოთხოვნის თაობაზე და მე არ ვიცი რა გადაწყვეტილებას მიიღეს პარლამენტი რაც ჩათვლის მიზანშეწონილად, მაგრამ ვიმედოვნებდა მოველი რომ ამ სისხლის სამართლებრივ დევნა ამ პირების ვინც არიან ჩართულნი ჯგუფურ ძალადობაში მივა ბოლომდე აუცილებლად. და მეტიც მე მაქვს და მოველი რომ დაიწყება გამოძიება აღიძურება ასე ვთქვათ სისხლის სამართლის საქმე 315 მუხლით რაც არის ამბოხება კონსტიტუციური წყობილების ძალადობის შესაძლებლად და ესეც მივა ბოლომდე. ეხლა თუ ჯგუფურ ძალადობაზე ვსაუბრობთ ეს რასაკვირველი არის გაყოყობს სამართალი ასე ვთქვათ ეს მუხლი 225 მუხლი პასუხისმგებლობას იმის დამიხედვით ვინ არის ორგანიზატორი ამ ჯგუფური ძალადობის ვინ არის ხელმძღვანელი და ვინ უბრალოდ მონაწილე. მონაწილე პოტენციურად არის ნებისმიერი პირი ვინც იმ აქციაზე იმყოფება.
Იმიტომ რომ როცა პოლიცია აკეთებს ვთქვათ განცხადებას, რომ აქცია მიიღო წარმოსაწინააღმდეგო ძალადობრივი ხასიათი და მოქალაქეებო გთხოვთ დაიშალოთ, პოლიციის ვთქვათ ეს მოთხოვნა უნდა შესრულდეს ულაპარაკოდ და იქ ვინც იმყოფება უნდა გაეცალოს ტერიტორიას. თუ ის დარჩა და ვთქვათ მონაწილეობა მიიღო გინდა პასიურად, გინდა აქტიურად, ეს რასაკვირველია ითვლება პოლიციისათვის წინააღმდეგობის გაწევად და რადგან ესე იგი ეს ძალადობრივი ხასიათის აქცია, უკვე შეიძლება ეს პირი, ნებისმიერი პირი ვინც იქ არის. არ გულისხმობ მარტო იმათ, ვინც ესე იგი აქტიურად მონაწილეობს ამ ხელჩართულ ჯგუფში, ხო, რეალურად, არა, პოლიციას ებრძვის. პოლიციას უტევს, არა, ვინც იქ დგანან, იმათზეც ვსაუბრობ. ის პოტენციურად არის დამნაშავე და ეს ყველამ უნდა იცოდეს და გაფრთხილდეს. კიდევ ერთხელ ვამბობ ამას. ეს რეპრესია კი არ არის, ეს არის სახელმწიფოს არსებობის წესია. ვალდებულებაა სახელმწიფოს. რასაკვირველია, იმიტომ რომ ესე იგი წესრიგის დაცვა ეს არის სახელმწიფოს ერთ-ერთი უწინარესი ვალდებულება. და არავის არ ეპატიება და არავის არ შეჭება, რომ ასე ვთქვათ წესრიგის მასობრივი დარღვევა დაიწყო და პოლიციას ასე ვთქვათ ხელი შეაჩვიონ ან ენა შეაჩვიონ. პოლიციის ლამძღვა როგორ შეიძლება ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო უპასუხისმგებელი საქციელი, რაც კი შეიძლება ჩაიდინო. წარმოუდგენელი რამეა ეს. ხო, პოლიცია არის გარანტორი, რომ საქართველოში იქნება წესრიგი, იქნება სამართლიანობა და იქნება სამართალი. და სახელმწიფო სხვა არაფერი არ არის, თორე სამართლის აღსრულება. და ვინც თუ სამართალს არ უღებდა ამას აკეთებ ასეთი ფორმით და ძალადობრივი ფორმით, არა, ნუ გაგიკვირდება რომ გაგლახავთ. კაცო, აგერ ყველა მიცის, ხო, მაღალი ძაბვის ტრანსფორმატორი რო არის, არა, იმას წარწერა გაკეთებული, რომ ზდეკ, საშიშია, თუ ხელ შეყოფა, რა, ის ირწმეინება. და პოლიციელის ფორმა სწორედ ეგ არის, გაფრთხილება, რო აცვია მას ფორმა, ეს ფორმა გეუბნება, ზდეკ, ხელი არ შეახო, თორე ირწმეინება. საშიშია, პოლიციელზე ხელის შეხება და პოლიციელზე თავდასხმა, საშიშია და ეს ვინც არ იცის, იმას ადგილი არ უნდა ქონდეს ცივილიზებულ საზოგადოებაში რა უნდა. ხო? ის ველურია, ეს არის ველური. და ველურს უნდა შესაბამისად მოექცე, არა, ეს იზოლირებული უნდა იყოს ყველა, ესე იგი თქვენ ალბათ ნახეთ ის კადრი, როდესაც მე არაერთხელ ვთქვი უკვე ამ გადაცემაში, როდესაც გიორგი ვაშაძეს მიუტანა კრიმინალური პოლიციის გამომძიებელმა საქმე, სწორედ ჯგუფურ ძალადობაზე და თქვენ ალბათ ნახეთ დიალოგი, რა სახის დიალოგი შედგა დეპუტატსა და პოლიციის თანამშრომელს შორის. რომელიც კარგად იცის კანონი, ძალიან კარგი ჭკვიანი იურისტია. კანონის არწოდნა შეკ არ არის საქმე, თუმცა კანონის არწოდნა პასუხისმგებლობისგან არავის არ ახალისუფლებს. მაგრამ მან ყველაზე კარგად იცის კანონი. ვაშეძეზე ვსაუბრობ, აქ ვსაუბრობ იმ ეგრეთ წოდებულ გულანტებულ ახალგაზრდებზე, რომელსაც არასდროს არ აუწყიან, რასაც ჩადიან და ერთხელ მას დაფიქრდნენ და გაანალიზონ. რა პროცესში არიან ჩართულნი. ეს არის დანაშაული, ეს სერიოზული თამაში კი არ არის, კაცო, სერიოზული დანაშაულია, ჯგუფური ძალადობა და განსაკუთრებით ამბოხებაში მონაწილეობა, ხო? და რასაკვირველია, ვაშაძეზე რა უნდა ვთქვა რა, ეს არის უტიფარი ადამიანი, ძალიან ცინიკური ფორმით, რომელიც უპირისპირდება სამართალს, სახელმწიფოს, სამართლიანობას, სიმართლეს და ბუნებრივი არ პასუხი უნდა აგოს და აი თქვი კიდე გავიმეორე, მე პირადად როგორც ერთ-ერთი რიგითი მოქალაქე, ხო? ვიმედოვნებ, ძალიან იმედი მაქვს და მოველი, რომ ვასაჩეს დასჯია. აი ამისთვის, აი სწორედ აი ამ დამოკიდებულებისთვის ის სასჯელს მიიღებს. რა პარლამენტის წევრობაზე ლაპარაკი, რომც იყოს ესე იგი, რომც არ შეუწყვიტონ უფლებამოსილება პირადი განცხადების საფუძველზე, რასაკვირველია დამნაშავეა ის აშკარად არის, ესე იგი დანაშაულის ნიშნები გამოკვეთილი და რა თქმა უნდა პოლიციას და სამართალდამცავებს, პროკურატურას მტკიცებულებები აქვს ამაზე მოგროვებული, ну თუნდაც ის რომ პარტიის ოფისში ინახებოდა ეს ასე ვთქვათ ის ამუნიცია, რაც საჭირო არის ამ ძალადობის განსაკუთრებულად, ხო ეს პეტარდები, მოლოტოვის კოქტეილები, აიწინაღები, სხვადასხვა ნივთები, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ესე იგი ესეც სულად აშკარა არის, საიდან არის ეს დაფინანსებული, როგორ ხდება ამისი ორგანიზება, ეს რასაკვირველია სამართალდამცავებს შესწავლილი აქვს და ზუსტად იციან, ხო?
ვინ არიან ამ ბრძოლადი ჯგუფის ხელმძღვანელები, როგორ არიან ისინი ამ კონკრეტულ პარტიებთან დაკავშირებული და ცხადია, რომ ესე იგი ვაშაძის მისამართით ეს ასე ვთქვათ გაჟღერებული ბრალდება, ეს ჯერ ბრალი არ წაუყენებიათ, გამოკითხვაზე დაიბარეს, იმიტომ რომ არსებობს სერიოზული ეჭვი, გონივრული ეჭვი, ესე გონივრული ეჭვის სტანდარტი არსებობს და ეს რასაკურველია დაკმაყოფილებულია. ისე ამცარიელ ადგილზე ასეთ რამეს არ გააკეთებს ხო პროკურატურა, რომ გამოიძახოს ასე ვთქვათ დაკითხვაზე რა. და ბუნებრივია მე ველოდები ამას, ამის იმედი მაქვს, რომ როგორც კი გამოკითხავენ, იქ წაუყენებენ ბრალს და დააპატიმრებენ. დააპატიმრებენ მე მიმართავენ პარლამენტს იმუნიტეტის მოხსნის მოთხოვნით და რასაკურველია წარიმართება ჩვეულებრივად სისხლის სამართლებრივი დევნა პარლამენტი ამას გაიზიარებს, იმიტომ რომ აშკარაა ვხედავთ ჩვენ რა მოვლენასთან გვაქვს საქმე. და ეს რა თქმა უნდა დამთავრდება ვაშაძისთვის ძალიან ცუდად. არა მარტო ვაშაძისთვის, ვინც მონაწილეობს ამაში. და ეს არის საოცარი ფაქტი, ხო? დამნაშავეები, ესენი უკვე დამნაშავეები არიან, კრიმინალები, ჩვეულებრივი ავაზაკები. აქეთ გვდებენ ბრალს, ხო? და აქეთ ითხოვენ რაღაცა, ესე იგი სამართლიანობას მათ მიმართ, ხო? და გვემუქრებიან, რომ თითქოს ჩვენ ძალადობთ, ესე იგი სახელმწიფოს გულისხმობთ და ეს სახელმწიფო და ხელისუფლება ქართული ხალხის ნებას გამოხატავს. კი ბატონო. და ესე იგი ქართულ ხალხს ესე იგი უპირისპირდებიან და აქეთ გვდებენ ბრალს, რომ თითქოს ჩვენ ძალადობთ მათ. არა და თავდაპირველად მათი ქცევა არის სწორედაც წრეგადასული ძალადობა და მიზნად ისახავს ესე იგი ყველაზე უფრო მთავარი რაც კი არის და რაც ნებისმიერი მოქალაქის ცხოვრებაზე უშუალოდ პირდაპირ აისახება წესრიგის დანგრევას, ხო? ცხადია. და შეტევას სამართალზე, სამართლიანობაზე, სიმართლეზე. ერთი ბეწო სიმართლე არა აქვს. ერთი ბეწო, ესე იგი სულ ყველაფერი თავიდან ბოლომდე რასაც ისინი იყენებენ ამ ბრბოს პირდაპირ დავარქმევდი ამას, ეს აღარ არის ხალხი. ესე იგი ამას ამბობდა ცხონებული დიდი ქართველი მწერალი ოთარ ჩხეიძე ჯერ კიდევ 90-იანების დასაწყისში. მან გამოაქვეყნა ესე იგი 28 ოქტომბრის არჩევნებამდე პირველი მრავალპარტიული არჩევნები იყო. აი იმის წინ 5 ოქტომბერს თუ სწორედ მახსოვს, მშვენიერი ესე მემატიანი ხართ ბატონო დავით. ეს მახსოვს ეს ლიტერატურულ საქართველოში შესანიშნავი წერილი არის, აი ნამდვილი ქართული სიტყვა, ქართული წერილის ნათქვამი. სადღარიან დღეს მსგავსნი, ხო? რომელსაც ქვია პარლამენტური სამეფო ხელისუფლებისათვის ესეთი ესეა. და იქ წერია ასეთი რამე, რომ დაიბნეს, ეს გაფრთხილებაა, რომ არ უნდა დაიბნეს ხალხი. და თუ ხალხი დაიბნევა, ეს ხალხი აღარ არის, ის უკვე ბრბო დაბნეული ხალხი ბრბოაო. ოთარ ჩხეიძე ამბობდა და ბრბოდან არაფერი სიკეთე არ გამოვა, იქ ტირანია თუ წარმოდგებაო, ტირანი თუ მოვა ამის შედეგად, არა, ეს არის. და ესე იგი ესენი პირდაპირ ესე იგი დემოკრატიის სახელით პირდაპირ ტირანიისკენ მიგვაქანებენ და იქიც არ არის მთავარი. მთავარი ის არის, რომ ისინი ებრძვიან საქართველოს სახელმწიფოებრიობას, საქართველოს სუვერენიტეტს ლახავენ, იმიტომ რომ მთელი მათი დევიზები ეგ არის. ესე იგი საქართველოს უარი თქვას თავის დამოუკიდებლობაზე და ვიღაცა უცხოელის მნიშვნელობა არ აქვს იმას პარტნიორს დაარქმევ თუ მტერს. არავითარი მნიშვნელობა არ აქვს იმას. საქართველოს იმიტომ არის სუვერენული სახელმწიფო, რომ საქართველოს საქმეებს წყვეტს ქართული ხალხი და საქართველოს ხელისუფლება და არავის არ აქვს უფლება. რომ აქ ჩაერიოს და გვიკარნახოს რა კანონს მივიღებთ და რა კანონს არა. და ეს ერთი ტყვილი, მეორე ტყვილი ეს არჩევნები გაყალბდა, ხო? ეს ტყვილია რასაკვირველია, იმიტომ რომ არანაირი მტკიცებულება ამისი არ არის. მტკიცებულება ვისაც მიაჩნია რომ მელანმა გაჟონა, ეს ანეკდოტია რა თქმა უნდა, მას კურნალობა ჭირდება. კურნალობა ჭირდება. მე მგონი ეს ანეკდოტა დარჩება, ვისაც ეს გონია რომ მელანმა გაჟონა არჩევნების გაყალბების მტკიცებულება ის სამკურნალოა ხალხმა. რაც მოსამართლე მაგალითად პრინციპში. რა მოსამართლე თუ ვინ არის მნიშვნელობა არ აქვს და მესამე კიდე რუსეთისკენ მივდივართ და ევროპას შორდებით. ვიცით რა ზღაპრები ადიქით და ბებიათქოს მოუყევით იქით რა. როგორ შეიძლება საქართველოს დააბრალოს რუსეთისკენ მიდის, როცა ევრაზიის კონტინენტზე საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, ერთადერთი სახელმწიფო, ვისაც რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობები გაწყვეტილი და 1000 გზის დაუფიქსირებია პოზიცია, რომ სანამ ტერიტორიული დღიანობა არ აღდგება და სანამ რუსეთს საელჩოები აქვს აფხაზეთში და
ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში საქართველოს არ აპირებს მათთან რაიმე პოლიტიკურ ურთიერთობას. ნუ ასაკურია გვაქვს ჰუმანიტარული მოსაზრებებიდან გამომდინარე და ეკონომიკური ინტერესებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გვაქვს ეკონომიკური ურთიერთობა და ვთქვათ, არსებობს რამდენიმე ფორმატი, რითაც ჰუმანიტარული საკითხები წყდება, მათ შორის აი შვეიცარიის საელჩოს დახმარებით, რა, ვთქვათ, ვიზები აღარა გვაქვს, მაგრამ ნუ სხვადასხვა საკითხებია სამოქალაქო უფლებებთან დაკავშირებული. ეგ არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაიმე პოლიტიკური ურთიერთობა გვაქვს რუსეთთან. დიპლომატიური ურთიერთობები გვაქვს გაწყვეტილი, როცა ეს უკრაინასაც კი არ, უკრაინა ომშია რუსეთთან. მაგრამ კურიოზია, მაგრამ რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობები არ გაუწყვეტია. და საქართველოს აბრალებდები რუსეთისკენ მიდის, როცა ისტორიულად ეგეთი ურთიერთობები საქართველოსა და რუსეთს შორის, რაც დღეს არის, ესეთი მწვავე, ესეთი ომის ზღვაზე არ ყოფილა დიპლომატიური ურთიერთობა არ მაქვს. როგორ შეიძლება ენა როგორ გიბრუნდება? როგორ შეიძლება აბსურდია რა, რომ ამას აბარავენ. და უტიფრად და ამას ხალხი ესე იგი აბნევენ ამ ადამიანებს და კაი მახსენდება უთარ ჩხეიძის გაფრთხილება, რომ დაბნეული ხალხი აღარ არის, ის ბნბოა. ამ სიტუაციაში ვართ ბატონო დავით ახლა ჩვენ. დიახ, მე ესე იგი შეიძლება ესეთი ძალიან ის გამომივიდეს ხისტი, მაგრამ მე არ მახსოვს ესეთი აღელვებული დავით ზარდიაშვილი. რამ გამოიწვია? გამოიწვია ძალადობის ესკალაცია, ეს კი რა არის, ხო ეს არის მაიდნის სცენარია რა. მაიდნის სცენარი რა არის? მაიდნის სცენარი და ჩაგეკითხებით ბატონ დავით თქვენის ნებართვით თუ შეიძლება რომ ყველაზე მძიმე თქვენ მაიდანი რადგან ახსენეთ მე გადაცემის დაწყებამდეც მქონდა ამაზე საუბარი ჩემთვის ძალიან მძიმე იყო ის კადრი რომელიც ვნახეთ აი რიტუალი რაც ნახეს ქრისტეშობის მარხვა დაიწყო და უმძიმესი განსაცდელით შევხვდით ჩვენ ამას და ხედავთ როგორი ვითარებაა დაპირისპირება ერთმანეთს შეურაცხყოფა სისხლი დაიღვარა რუსთაველზე ქარშუეთის ეკლესიის წინ მძიმე ვითარებაა თვითონ ქარშუეთის ტერიტორიაზეც და ჩვენ ხედავთ აი რიტუალს რომ აი შემოატარეს კუბო მაცხოვრის სურათით გამოსახული ეს რა არის ბატონ დავით თუ შეიძლება რა რიტუალია ეს რას ემსახურება ეს დიახ ეს არის გამეორებული იგივე ვთქვათ მაიდნის კიევის მაიდნის გულისხმობ ხო იქიდან აღებული ერთ-ერთი მიზანსცენარი რომელიც წარმოადგენს ვთქვათ არა მხოლოდ რევოლუციურ სიმბოლიკას დიახ არამედ ამას გარკვეული ასე ვთქვათ მისტერიის სახეც აქვს რა და გარკვეული მეტაფიზიკური შინაარსიც აქვს. ეხლა თუ შეხედავთ თქვენ რა მაიდანის ესე იგი ერთ-ერთი მთავარი სურათ ხატი დიახ გახლავთ ნაგვის ურნაზე წაკიდებული ცეცხლი. დიახ ესე იგი ნაგვის ურნებს წავდნენ კიევშიც ხდებოდა ეს ინტენსიურად გამოიყენებოდა და თბილისშიც ამას უყურებდით რა. დიახ როცა შეტევა ხდებოდა პოლიციაზე ნაგვის ურნებს გამოაგორებდნენ ხოლმე ცეცხლს უკინებდნენ და ისე მიქონდათ და ეს პირდაპირ გახლავთ აი სიმბოლურად და კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ რაღაც უკვე რიტუალურ მისტერიულ სახეს ატარებს ეს გახლავთ უკვე მეტაფიზიკური შინაარსის სიმბოლო ეს გახლავთ გენის ცეცხლის სიმბოლო, ხო? რაც არის ჯოჯოხეთის ერთ-ერთი, ვთქვათ, მეტაფორა, ხო? ეს ჯოჯოხეთის რატო? იმიტომ რომ ეს გენის ცეცხლი რატო? იმიტომ რომ თუ გაგახსენებთ ეს კი ბატონო, საინტერესოა ნამდვილად ამაზე ბულინგი. გენა გახლავთ ესე იგი ადგილი იერუსალიმში ეს ქალაქ გარეთ არის, მინდორია ესეთი, რომელსაც იყო მოწყობილი ამ ცოტა ხეხლა არ ვიცი როგორ არის, მაგრამ თავის დროზე იყო ეს ნაგავს აყრილი და ნაგავს წავდნენ. ხო ძალიან შორეულ წარსულში როცა წარმართები იყვნენ ხო ებრაელები იქ იყო აღმართული ეს საშინელი სისხლიანი კერპი მოლოქისა და წარმოებდა იქ სხვა შეწირვის რიტუალი ხო თან ძალიან ესეთი ამაზრზენი რიტუალია ეს ხო ესე იგი ამ მოლოქის ქანდაკებას ცეცხლს შეუნთებდნენ მეტალის იყო ის ვთქვათ ხო და რომ გახურდებოდა ეს კარგად ცოცხალ ბავშვებს ყრიდნენ შიგ და წავდნენ ეს ამაზრზენი რაღაცაა რა ეს ხებშეწრის რიტუალი და აი ეს გენის ცეცხლი ესე იგი რომელიც ესე იგი ნაგვის დაწვის სიმბოლო არის ხო გახლავთ აი გამოყენებული სწორედ მაიდნის დროს ან მაიდანი ეს ვთქვათ მეტაფიზიკურად აი ამ სიმბოლური სახით წარმოგვიდგინეს როგორც ეს არის ესე იგი ნაგვის დაწვის ესე იგი ხანძარი. არა უშავს.
როგორც ხანძარი, ხო, აი ესეთი ის არის, რა ქვია და ამ ვითარებაში ბუნებრივია ეს გადმოაქვთ აქაც და ესეთი ახლა ნახეთ აქ რა ხდება, ეს კი დაავადების ესკალაცია არის, მთავარი სცენარი, ეს გენერალური სცენარი ამ მთელი ამ მაიდნისა რა, აუცილებლად უნდა მოხდეს დაძაბვა ვითარების მუდმივად ეს. ამისთვის იყო ეს სცენარი დაძაბვის, თითქოს მეტად ეს დაავადების მუდმივი ესკალაცია, ესე კი სპირალში უნდა შევიდეთ. დღეს უფრო მეტი ძალადობა უნდა მოხდეს, ვიდრე გუშინ მოხდა და ხვალ უფრო მეტი, ვიდრე საბოლოო ჯამში ეს უნდა მივიდეს საკრალო მსხვერპლთან. ეს საკრალური მსხვერპლის რიტუალური დანიშნულება არის სწორედ ეს მოლოქი, ხო? მოლოქის გამოძახება, გამოხმობა ეს რასაკვირველია და ბუნებრივია ეს ყველაფერი უკავშირდება თუ ძალიან სიღრმეში შევალ გნოსტიკურ მოძღვრებებს და გნოსტიკური სიმბოლიზმია ეს რა, იმიტომ რომ გნოსტიკოსების მოძღვრების თანახმად ესე კი მათ რო საკუთარი თავი იხსნან, ესე კი პნევმატიკოსებს ეძახიან ისინი საკუთარ თავს და აღჭურვილნი არიან განსაკუთრებული ცოდნით, ეზოთერული რაღაცა თითქოს და ცოდნით ჩვენ უვიცებს და ბნელებს გვეძახიან, ფიზიკებს და ფსიქიკებს და ესე იგი მათთვის ჩვენ არავითარი დანიშნულების მქონენი არა ვართ ნაგავი, რომელიც ცეცხლში უნდა დაიწვას. ესე იგი უნდა მიეცეს გენის ცეცხლს და მეტიც ეს მთელი მატერიალური სამყარო უნდა განადგურდეს, რომ თვითონ ვთქვათ ამაღლდნენ ზეცად. და ეს ასე ვთქვათ ერთ-ერთი ამისი ვთქვათ ინსტრუმენტი არის სწორედ ეს, ესე იგი ეს ვთქვათ მაიდანის ტექნოლოგია. რა არის მიზანი გასაგებია, მიზანი ის არის, რომ ეს რაც მოხდა, ხო, რეალურად მოხდა უკრაინაში, ეს მარტო სიმბოლო ხო არ არის, მატერიალიზირდა ეს. მთელი უკრაინა გახვიეს ცეცხლში, როგორც ნაგავს, ისე წვავენ ამას, რატო მიზანი არის, რომ ეს ცეცხლი გადავიდეს რუსეთში და რუსეთი ამობუგონ. იგივეს გვიპირებენ ჩვენც. და ეს რაც ესე იგი ეს რიტუალი რაც იყო, ხო, ესე იგი მაცხოვრის გამოსახულებიანი კუბოს მიტანა იქ და მე ესე იგი ბიძინა ივანიშვილის ფიტულის ჩაწვენა და ამისთვის მე ცეცხლის მოკიდება. აი ეგ არის ხო, ეს განასახიერებს ამ ნაგვის დაწვას, რაც ახლა და რაც ყოველთვის მთავარი ამას ცილით ხდებოდა ხალხი ბატონ და მეორე მხრივ ეს არის საკრალური მსხვერპლის გამოძახება, რა, ესე იგი ეს არის მოლოქს როგორც წირავდნენ, საკრალური მსხვერპლი იყო. ეს არის მოწოდება, რომ აი საკრალური მსხვერპლი გვინდა და ამასთან აკეთებენ სიცილ ხარხარი. ეს არის გამოოგნება, აი შემზერავია ეს. კუბოს გარშემო ესე იგი წავენ ამას და ფიტულია იქ და ნუ ეს ჯერ ერთი უკიდურესად წარმართულიც აღარ არის, ნუ რაღაცა საერთოდ ეს შელეგური რაღაცა რიტუალია, რომელსაც ეს სიცილი ახლავს და აქ მახსენდება ესე იგი რომაული გამოთქმა სარდინული სიცილია, რა და საიდან მოდის ეს ისე მოლოქთან არის დაკავშირებული. რომაელები როცა სარდინიაში ჩავიდნენ, იქ იყო გავრცელებული ეს მოლოქის კულტი. და იქ ნახეს ეს საშინელი ეს რაღაცა ესე არაადამიანი მხეცური რაღაცა, ნუ აბსოლუტურად გამოუგნებელი ეს რიტუალი, როგორც წირავენ მოლოქს ცოცხალ ბავშვებს მსხვერპლად, ბავშვებსთან. აი ამ სხვათა შორის ბევრმა დედამ დაწერა, რომ ამით შეურაცხყოფა მიაყენეს მათი შვილების სასახლეს და ძალიან ბევრმა სხვათა შორის აი ამ ომში დაუბრუნებული ახალგაზრდების შეურაცხყოფა. არა მარტო ესე იგი ეს ახლა შეიძლება ზედმეტად ვაქცენტირებ, მაგრამ ამ სიმბოლიკას საზოგადოებამ ყურადღება უნდა მიაქციოს, ხო? აი სარდინულ სიცილზე ვლაპარაკობდი და რა არის ესა რა, ესე იგი ამ რომელები გაუცებულები დარჩნენ ჯერ ამ სიმხეცით ამ რიტუალის, არა? და აი როცა ეს ბავშვები წიოდნენ და კიოდნენ ამ მოლოქის სტომაქში იხრუკებოდნენ რა, ამ დროს ესე იგი შეკრებილი ბრბო ხარხარებდა და აი ამას დაარქვეს რომაელებმა სარდინული სიცილი და ეს დღემდე არის ხო შემოჭრილი. ამ ნაწილში წარმოუდგენელია არ ჩაგეკითხოთ ის რაც მეტრო უნივერსიტეტის შემთხვევაში მოხდა. ბატო ქართველიშვილის პოსტი იდო დღეს და ეს რაღაც ანალოგიური სცენა იყო. ზუსტად შენიშნა ეს ხო, ესე იგი ეს არის ზუსტი შინაარსი იმისი რაც მოხდა, რომ ესე იგი ყველმა რომელმაც ნუ არაადამიანური რამ ჩაიდინა რა მეტროში ჩააგდო, ნუ არ ვიცი თავისი ახლობელი იყო, ნაცნობი იყო, რა ბიშო. არ ყოფილა ნაცნობი როგორც აღმოჩნდა. ხო, ვიღაცას ხელი კრა და გადააგდო და რომ დააკავეს, იცინოდა. და დაკავებულიც კი იცი, ესე იგი რომ გასულად ქონდა გაცნობიერებული, რა კაცი მოკლა. და ესე იგი ეს არის სარდინული სიცილი, აი ამას ქვია. და აი ეს არის, ნუ ესე იგი ეს არის ცინიზმის უმაღლესი, აი რაღაც უდიდესი
ბოროტების გამოხატულება, სუფთა ბოროტება, რომელიც თითქოს არც არსებობს ქართულ ცნობიერებაში, არეოპაგულ ცნობიერებაში ბოროტე არ არაა და არ არსებობს, ხო? ვეფხისტყაოსანი გავხსენოთ, ახლა ძანაშაუს სურათ წავიდეთ, ხო? ხო პეტრე იბერისგან მოდის, ფსევდო დიონისე არეოპაგელისგან, ხო? რომ ესე იგი ბოროტება სიკეთისა ნაკლოვანებაი არის. ანუ ეს ბოროტება არაფერი არ არის, სიკეთის სიმცირეა უბრალოდ. აბსოლუტური ბოროტება არ არსებობს, არ არა. მაგრამ აი ამას რომ უყურებთ, ესე იგი აი ამ საშინელ რიტუალებს არა და აი ამ ხორბს შეწირვის ამ საშინელ ასე ვთქვათ მიზანსცენებს და საბოლოო ჯამში ესე იგი მთელი სცენარი მაინდნის ეს არის. ეს არის ხერპლად შეწირვა, რომ ცეცხლი დაინთოს და გნოსტიკოსების მიზანი ხო გეუბნებით მარტო ესე იგი აქ რუსეთში ცეცხლის დანთება კი არის, საქართველოსაც იგივეს უპირებენ, უკრაინასაც და მოლდოვასაც საბოლოო ჯამში მთელ მსოფლიოსაც ამას აღარც მალავ, ხო? რატო? იმიტომ რომ ეს ყველაფერი ნაგავია და უნდა დაიწვას. რატო თვითონ გადარჩნენ და ეს როგორ არის ახლა ესე იგი მათი ვთქვათ სურათ ხატები ასეთია რომ ესე იგი თვითონ არიან ეს იერუსალიმი, ეს გარშემო რაც მინდორია, ეს ნაგავსაყრელია, იქ ეს მოლოქი უნდა გამოიძახონ და ცეცხლს მისცენ ყოველი, რომ ესე იგი თვითონ ეს ზეცას ეწიონ რა, ანუ ესე იგი ეს დატოვონ ეს მატერიალური სამყარო და ამას აპირებენ შეხოთშევის, ნუ ახლა არც მალავენ ამას ხო, სხვადასხვა ზოგჯერ ექსცენტრული თეორიები და რაღაც ისინი პრაქტიკებიც აქვთ უკვე. ამას აპირებენ ხელოვნურ ინტელექტთან ერთგვარი სიმბიოზით, ანუ ესე იგი ადამიანური გარსის დატოვებას და რაღაც ესე იგი ციფრულ სინამდვილეში გადასვლა. ფიქრობენ ასე, რომ ესე იგი ადამიანი ინფორმაციაა და ამ ინფორმაციას გადაიტანენ ასე ვთქვათ ციფრულ, ასე ვთქვათ კომპიუტერულ სისტემაში და იქ ცხოვრობენ მუდმივად. დაახლოებით ეს ან რაღაცა ბიოლოგიური და ხელოვნური ინტელექტის ასე ვთქვათ სინთეზი მოხდება, შეიქმნება ასე ვთქვათ ბიოკიბერნეტიკული ორგანიზმი, ანუ კიბორგი. ხო, აი დაახლოებით ესეთი ტრანსჰუმანური თეორიები აქვს და ეს არც მალა, არც იმალება ხო წერენ ამას და ეს რო გააკეთდეს რასაკვირველია, ესე იგი ამას არაფერი აღარ ჭირდებათ, ეს დანარჩენი კაცობრიობა ამას პირდაპირ წევს, ხო? ბევრი თეორია, მათ შორის აი შვაბის, ხო? არა მარტო შვაბი უბრალოდ გამხმოვანებელია ამათი, თორე სერიოზული განსხვავებით უფრო სერიოზული სუბიექტები ამბობენ ამას არა, მათ შორის ელიტები, ხო, რომლებიც ცდილობენ რომ რაღაც ანთროპოლოგიური განხეთქილების რეჟიმში შეგვიყვანონ ეს ინკლუზიური კაპიტალიზმიც ამის მცდელობა არის და ისინი პირდაპირ ამბობენ, ესე იგი უნდა შემცირდეს მოსახლეობა დედამიწის, ეს არც იმალებოდა ერთ-ერთ ოფიციალურ მიზნად არის გამოცხადებული 8 მილიარდიდან 2 მილიარდამდე და ეს რომ მოხდეს რასაკვირველია ამისთვის საჭიროა აი ეს უბედურება, ხო? დიდი ცეცხლის დანთება, დიდი ომი, არა მარტო ვთქვათ ამ ევრაზიის მასშტაბით, არამედ სავარაუდოდ მთელი პლანეტისაც და ღმერთმა დაგუფაროს, ხო, ამისგან. და ღმერთი გვიფარავს ჯერჯერობით საქართველოს ამ ცეცხლის ალში არ არის გახვეული და იმედია რომ ბოლომდე დავიცავთ ამას. რა თქმა უნდა, ეს ჩვენი პასუხისმგებლობაც არის და პასუხისმგებლობა იქიდან გამომდინარე, რომ არ უნდა დავიბნეთ. მართალი და ტყვილი, თეთრი და შავი უნდა გაარჩიო, ადამიანი რო ხარ ამის უნარი უნდა გქონდეს და გაქვს შენ ღმერთისგან. ამის უნარი და გაქვს სინდისი, ხო? უფლის ხმა, სინდისი. ადამიანში და ვისაც სინდისი აქვს ის ხედავს საიდან მოდის ძალადობა. თუ ამას ვერ ხედავს, მაშინ რა უცებ რა, მაშინ არ ვიცი. რაღაცა ესე იგი ან გამოლოცვა ჭირდება, ან რაღაცა ესე ვთქვათ სერიოზული ზომები გვაქვს მისაღები და რახან ქრისტიანები ვართ და აგერ დათო ქართველიშვილს დავესესხები ისე, ჩვენ ვლოცულობთ მათთვის. რომ იქნებ გონზე მოვიდნენ, ხო? ჩვენ გვიყვანს ისინი. მათთან ტრობას კი არ ვაპირებთ, მაგრამ თუ აი ასეთ მდგომარეობაში გააგრძელებენ ყოფნას, ჩვენ მოგვიწევს ისე მათსავე სასიკეთოდ გარკვეულ ძალას მივმართოთ და ეს რა თქმა უნდა იქნება გარკვეულ ძალას მივმართავთ. გარკვეულ ლეგიტიმურ, ესე გაგულისხმობ ასე ყველა ლეგიტიმურ ძალას და ერთადერთი ლეგიტიმური ძალა ეს სახელმწიფო ძალაა, მხოლოდ სახელმწიფო შეუძლია ძალის გამოყენება. ანუ ესე იგი თუ ჭყვაზე არ მოვლენ, ძალით მოვიყვანთ ჭყვაზე, ხო? შევაჩერებთ უბრალოდ, რომ
საქართველოს არ გაიყვანს იმ ცეცხლში და იმ გენის ცეცხლში, რაც ახლა უკრაინაშია. ეს ხო მარტო სიმბოლო აღარ არის, მაიდანით დაიწყო და მატერიალიზირდა ეს. ძალიან გავს ბატონ დავით ეს პროცესები, ძალიან გავს. თუნდაც არჩევნებამდე როგორ ვითარდებოდა იქ პროცესები, შემდეგ არჩევნები ძალიან გავს. გადმოტანილია. ნუ პრინციპში ეს ხავერდოვანი რევოლუციის გეგმა ყველა ერთია. ახალი გეგმები. არა, ესე აქ როგორ არის ახლა ეს განვითარდა, ხო? ეს შეგვიძლია ვთქვა, აი როგორც ეს არის პოსტმოდერნული რევოლუცია, ხო? ესე კი არსებობს ეს კლასიკური რევოლუციები, თქვა მოდერნის დროს, რა, და ახლა იმის ფორმულა ყველას გვახსოვთ, ხო? რომ ჩაგრულ ფენებს, ესე კი ჩაგრულ უმრავლესობას უკვე აღარ შეუძლია ასე ცხოვრება, აუტანელია, ხოლო მართულ ფენებს უკვე აღარ ძალუძს, თუ რომ ვითარება შეინარჩუნონ, რა, და იწყება ეს რევოლუციური სიტუაცია და ხდება ასეთი გადატრიალება. დღეს უკვე ესე კი ეს კლასიკური ასე ვთქვათ რევოლუციების ეპოქა, ну რა თქმა უნდა, მოდერნთან ერთად დასრულდა და პოსტმოდერნია. პოსტმოდერნში სხვა რამე ხდება, აი როგორც კლასიკური ომები ტრანსფორმირდა და გადაიქცა ჯერ ჰიბრიდულ ომებად, მე დიფუზურ ომებად, და დიფუზური ომია ახლა მაგალითად რაში მდგომარეობს ეს აგიხსნებთ და საბოლოოდ ხდება კოგნიტური, ანუ საზრისთა ომებში გადავა ეს ყველაფერი და დღეს მაგალითად აი დიფუზური ომი არის მაგალითად ის რომ დღეს აი ინფორმაცია წავიკითხე რომ თურმე უკრაინა დრონებით ეხმარება სირიელ აჯანყებულებს ხო და ეს ხო საოცრებაა გამოუგნებელი რამ არის რა ესე იგი ვინ არის მტერი ვინ არის მოყარე ვინ მისთან არის შეკრული რა მიზნით რატო ესე იგი აბსოლუტ დიფუზია ასე იგი წარმოუდგენელი არეულობაა რასაკურველა გასაგებია რომ ესე იგი თითქოს და რუსეთს ებრძვიან მაგრამ სირიაში რუსეთი უკვე აღარ იბრძვის გავიდა იქიდან და რაც ვის ეხმარებიან ესე იგი ტერორისტებს იქ ეს ვინც ეს მოაწყო სირიაში რასაკურველა ასადის რეჟიმი რასაკურველა იმის მხარდაჭერა არ შეიძლება მაგრამ მოვიდა უარესი ძალა ესენი არიან იგივე ხალხი რომელსაც თავის დროზე ქონდა ეს ისლამური სახელმწიფოა რა და მეტად აგრესიულები ხალიფატი ხო ეს ხალხია ეს ალ-შიშანიდან რაღაცა საოცარი ხალხი რომელთა იმედად როგორ შეიძლება ეს ვინმე იყოსა რა რას გააკეთებენ ისინი ხვალ და როგორ ეგ არავინ არ იცის ეს ევროპა რომელიც საქართველოს არჩევნებს არ აღიარებს ამბობს რომ ეს იქ თურმე კარგი რამე მოხდა და თქვენ წარმოგიდგენთ ეს რა დიფუზიასთან გვაქვს საქმე და ის ხალხი ხო მიმართვები გავრცელდა ეს კატაევია თუ ვიღაცა რომ ესე გვემუქრება რომ საქართველოში ჩამოვა და მომიტინგეების ხარეს ესე კი ამ მოძალადეების ხარეს დადგება და დაიცავს მან და წარმოგიდგენიათ რომ ესე იგი რამხელა დიფუზიაა რომ თურმე ევროპულ ღირებულებებს და მათ შორის საქართველოში დაიცავს ისლამური ფუნდამენტალიზმი და ესე იგი ისლამური ტერორიზმი ეს ტერორისტული ორგანიზაციები არიან ეს არის ნუ რა ვიცი გამოუგნებელი რამაა არა და ცხადია რომ ამისგან ესე იგი უფალმა უნდა დაგვიფაროს ესე იგი ეს ბოროტების ესე იგი მასშტაბი უბრალოდ წარმოუდგენელი არის და ვინც ამას ვერ ხედავს ან ვინც ამის გან თავს იბრმავებს და არ უნდა რომ ეს დაინახოს ეს რასაკურველია დაბნეულია და ისევ აგერ ოთარ ჩხეიძეს დავუსაცხებ რომ დაბნეული ხალხი ბრბოა და ნუ გახდებით ბრბო ადამიანები იყავთ აი ეს არის რა მეტი რა უნდა ვთქვათ ბატონ დავით საინტერესო არის როგორ განვითარდება ზოგადად და როგორ დასრულდება ჩვენთან პროცესები პროგნოზირება მართლაც ნამდვილად რთულია თუ გავითვალისწინებთ აი მდგომარეობას და როგორ ვითარდებოდა მთელი ამ ხნის დღევანდელ დღემდე ვითარება რუსთაველის გამზირზე და არა მხოლოდ რუსთაველის გამზირზე, მაგრამ დღეს საინტერესო არის ეს კვირა ალბათ იმითაც არის საინტერესო, რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ პრეზიდენტის არჩევნები გვაქვს, საფრანგეთი გამოჩნდა. მე გულისხმობ პრეზიდენტ მაკრონის ზარს ბიძინა ივანიშვილთან ირკვევა, რომ ეს იყო საფრანგეთის პრეზიდენტის ინიციატივით შემდგარი სატელეფონო ზარი, იყო ხანგრძლივი, ვერ ვიტყვით, რომ ეს იყო ხანგრძლივი საუბარი, მაგრამ საფრანგეთის ჩართულობაზე მინდა გკითხოთ ბატონ დავით. მაკრონი არის ადამიანი, რომელმაც ხელი შეუწყო სალომე ზურაბიშვილის და დონალდ ტრამპის 33 წამიან შეხვედრას. მე არ ვიცი, როგორც პრეზიდენტ
ბაგძანა ქონდა ხანგრძლივი შეხვედრა და ისაუბრეს ღრმა ესე იგი სიღრმისეულად განიხილეს საქართველოში მიმდინარე პროცესები მან და დონალდ ტრამპმა ცოტა წარმოუდგენლად მეჩვენება 33 წამის განმავლობაში ეს როგორ შეიძლება მოხდეს სიღრმისეულად განიხილო ეს საქართველოში მიმდინარე პროცესები მაგრამ როგორ შეიძლება ახსნათ ჩვენ მაკრონის ზარი ბიძინა ივანიშვილთან და როგორც ირკვევა მომდევნო კვირას ეს ზარი კიდევ განმეორდება მაკრონის ინიციატივით ის მომხრე გამოთქვა სურვილი რომ ისევ დაუკავშირდეს ბიძინა ივანიშვილს და მან შესთავაზა ადამიანებთან აი ჯგუფთან შეხვედრა დიალოგი როგორ ხსნით თქვენ და სხვათა შორის რაც ყველაზე საინტერესოა ბიძინა ივანიშვილმა მას უთხრა რომ ადამიანები რომლებმაც დააშავეს და სისხლის სამართლის დანაშაულით ჩაიდინეს მათ მიმართ კანონი არ იქნება შემწყნარებული და ისინი აგებენ პასუხს. იმედია და ამას უნდა დავხსნათ ახლა ეს ყველაფერი სალომე ზურაბიშვილი, მაკრონი, ტრამპი. ხო მაკრონი და მაკა ბეჭორიშვილი საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია მაკა ბეჭორიშვილი სანამ წავიდოდა უნგრეთში მანამდე ესე იგი შეხვედრა ქონდა ელჩხერჩინსკისთან ევროკავშირის წარმომადგენელთან რატომაც სალომე ზურაბიშვილმა ელჩი გააკრიტიკა როგორ გაბედა დე ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრთან კიდე ერთხელ ადასტურებს და ხაზს უშევს რამდენად არის ესე იგი გასული ასე ვთქვათ რა დავარქვათ თავს მომსახურების ზონიდან საერთოდ მთლიანად ეს ქალბატონი პრეზიდენტი საკუთარ ქვეყანას როგორ მტრობს და ბუნებრივია ეს მაკა ბეჭორიშვილის ეს ვიზიტი უნგრეთში ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ უნგრეთი გახლავთ ერთგვარი ასე ვთქვათ შუამავალი და მთავარი ასე ვთქვათ ჰაბი რითაც ასე ვთქვათ ახალი პოლიტიკა მსოფლიოში იწყებს ამერიკის კონტინენტიდან ევროპაშიც ასე ვთქვათ გავრცელებას და გაბატონებას არა აქ გულისხმობ იმას რომ კონსერვატიულმა ძალებმა გაიმარჯვეს შეერთებულ შტატებში ტრამპს გულისხმობ უწინარეს ყოვლისა რესპუბლიკურ პარტიას და რესპუბლიკური პარტიის იმ ფრთას რომელსაც ტრამპი წარმოადგენს ეს არ გახლავარ ნეოკონსერვატორები სულად სხვა მიმართულება არის ნამდვილი ტრადიციული კონსერვატიული მიმართულება არის და ბუნებრივია ამის თაობაზე აგერ გუშინ წინ ქონდა შეხვედრა თუ გუშინ არა გუშინ მაკრონი რაშუაში ურბანს ფლორიდაში ტრამპთან და დატვიტა ტვიტერზე დაწერა სულ ძალიან პატარა წინადადება რომ ახალი ეპოქა დაიწყო ანუ ეს ნიშნავს რომ ესე კი ის ტალღა რაც ამერიკიდან უნდა გავრცელდეს ნუ რასაკვირველი გადმოვა ევროპაშიც და ერთ-ერთი ამის გამტარი ამის იყო შუამავალი ასე ვთქვათ ევროკავშირსა და შეერთებულ შტატებს შორის ტრამპის ადმინისტრაციის შორის იქნება ურბანი და ურბანს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი როლი. მეორე მხრივ ესე კი ესეც საყოველთაოდ ცნობილია რომ მაკრონი და ტრამპი საკმაოდ ახლო ურთიერთობებში არიან. ერთმანეთს მიმართ სიმპათიურად არიან, ადამიანურად განწყობილნი და ბუნებრივია ესე კი მაკრონმა აიღო რაღაც გარკვეული პასუხისმგებლობა, როცა სალომე ჩაიყვანა და ესე იგი დაეხმარა მას, იმიტომ რომ ნუ გასაგებია ახლა სალომეს ასე ვთქვათ ფრანგული ორიენტაცია და ფრანგული წარმომავლობა და ფრანგული ფესვები და სიახლოვე გარკვეული ამ მაკრონთანაც და ნუ ბუნებრივია ადამიანურად ეს ადვილად ასახსნელია, მაგრამ როგორც ჩანს და ეს აშკარაა ნამდვილად ასეა ტრამპის მხრიდან არანაირი გამოხმაურება ვთქვათ სალომეს სურვილზე რომ კომუნიკაციაში შესულიყო არ ყოფილა ეს აბსოლუტურად უშედეგოდ დამთავრდა ეს შეხვედრა არანაირი შედეგი ამას არ მოყვა ახლა სალომე რას დაწერს თავის Facebook-ს გვერდზე ამას არაფერ მნიშვნელობა არ აქვს ხო იმიტომ რომ სულ წარმოუდგენელია შეუთავსებელია ხო ეს ორი რეალობა ვთქვათ ერთი მხრივ ვთქვათ ურბანის პოზიცია და ურბანის დამოკიდებულება ტრამპთან და მეორე მხრივ სალომე ზურაბიშვილის და ტრამპის შეთანხმება რაღაცა საკითხებზე სრულად შეთანხმებას არც რომ თავი დავანებოთ რაიმე კომუნიკაცია ხო ну გასაგებია რა რომ ეს ორი რამ ერთმანეთს გამორიცხავს და ჩვენ ფაქტს რასაც ვხედავთ და უყურებთ ძალიან ახლო ურთიერთობები არის ურბანის პოზიციასა და
ტრამპის შეხედულებებს შორის პრაქტიკულად ეს ერთაიგივე შეხედულებებია და ამას ხაზი გაუსვას ხოჭო ჩვენმა ხელისუფლებამაც ამ ორი დღის წინ ეს ხაზგასმით თქვა მამუკამდინარაძემ პირდაპირ თქვა რომ ესე კი არა მარტო ბევრმა გუშინ მაგალითად თვალწდები სოზეთ სუბარი საუბრობდა ტელევიზიით ამის თამაზე რომ არსებობს ღირებულებითი თანხwebdriver ხო ჩვენსა და თქვა ტრამპის შეხედულებებს შორის სულ ცოტა სამ ფუნდამენტურ საკითხში ეს არის ომის საკითხი რომი უნდა დასრულდეს აუცილებლად იმიტომ ეს არის არაადამიანური ომი რომელსაც ხერხშეწირის რიტუალია უკრაინის ხერხშეწირის რიტუალია რაც არაადამიანური ხო ეს რაზეც ვილაპარაკეთ უკვე ხო მეორე საკითხი ეს არის რასაკვირველია LGBT პროპაგანდა და მესამე საკითხი ეს არის საგარეო გავლენების გამჭვირვალობა, ხო? საგარეო გავლენების გამჭვირვალობით დაინტერესებული აქ ლაპარაკია მაგალითად თუ საქართველოს ავიღებთ, საქართველოს დასავლეთის საგარეო გავლენა, რა? საგარეო გავლენა უნდა იყოს ლეგალური და ნათელი, მკაფიო გამჭვირვალე. ესე იგი, ვიცოდეთ, რომ რა საკითხში რა გავლენა არსებობს მათ შორის ესე იგი ფინანსური თვალსაზრისით რა რესურსი იხარჯება ამ გავლენის შესაქმნელად და რას ემსახურება ეს ყველაფერი რა და რა თქმა უნდა ამის დაინტერესებული არ მხოლოდ საქართველო არამედ დაინტერესებულია შეერთებული შტატები და შეერთებული შტატების დღევანდელი უპრესო ტრამპის ადმინისტრაცია ერთ-ერთი ასე ვთქვათ აქტიური ხარდამჭერი იქნება ამისი ეს მის ინტერესშია, იმიტომ რომ ტრამპს აქვს გამოცხადებული ეგრეთ წოდებული deep state-თან პრაქტიკულად ომი, შექმნილი აქვს სპეციალური დეპარტამენტი, რომლის ხელმძღვანელი იქნება მასკი და მრავალსვამი და იმუქრება რომ საერთოდ მიწასთან გაასწორებს ამ deep state-ს, ანუ იმ სტრუქტურებს, რომლებიც ასე ვთქვათ ყოველგვარი ხალხის მანდატის გარეშე, ესე იგი ისინი არაფრით არანაირი მანდატით არ არიან აღჭურვილი, არიან უბრალოდ ასე ვთქვათ ბიუროკრატია, რომელიც შეკრული არის, ასე ვთქვათ, ძალიან მსხვილ ფინანსურ კაპიტალთან და შეკრული არის სპეცსამსახურებთან განსაკუთრებით და ისე რომ არავის არაფერს არ ეკითხება, მართავს არა მარტო შეერთებულ შტატებს, არამედ მთელ მსოფლიოსაც, არა და ტრამპი იმუქრება რომ ეს ბოლოს მოუღებს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არ შედის ამერიკელი ხალხის ინტერესებში, არა? ეს გლობალიზმი, რასაც deep state-ი ამკვიდრებს და ამკვიდრებს, ასე ვთქვათ, სულად მიუღებელი მეთოდებით, მათ შორის აი სახელმწიფო გადატრიალებებს აწყობს ბევრ ქვეყანაში. ერთ-ერთი შეიძლება ესე იგი საქართველოშიც სურდათ ამის გაკეთება და ეს უკვე აშკარად ჩანს. და ბუნებრივია ესე იგი ამ შემთხვევაში ჩვენ ღირებულებითი თანხwebdriver გვაქვს. ესე იგი ომის როგორც მეთოდის უარყოფა, ესე იგი ომი უნდა დასრულდეს. მეორე ეს გახლავთ რა თქმა უნდა გამჭვირვალობა ამ საგარეო გავლენებთან დაკავშირებული და ამ დაფინანსებებთან დაკავშირებული და მესამე და ერთ-ერთი ყველაზე კიდევ მნიშვნელოვანი საკითხი ეს გახლავთ რა თქმა უნდა LGBT პროპაგანდა, სადაც ასევე რასაც კატეგორიულად ითხოვენ საქართველოში ვარჩევნების შედეგებს ვაღიარებთ თუ ამ კანონს გაიწევთ. არასოდეს მომბეზრდება ამ კითხვის დასმა, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა რატომაც ისჯება დღეს საქართველო და ის რატომაც ხდება დღეს რასაც უყურებთ ჩვენ რუსთაველზე და არავითარი ევროკავშირზე უარის ესეც აი ეს არის რა, ესე იგი ნაგვის დაწვის ტექნოლოგიის ვარიანტია, ესე იგი რატო გადაგებენ ამას? იმიტომ რომ რაც შეიძლება ეს მარგინალური ჯგუფები ესე იგი აიყოლიო, ნაგვად აქციონ და იოლად დაწვან. საბოლოო ჯამში ეგ აი ხო გეუბნებოდით რომ ეს ადამიანებად ესენი არ ივარგებენ, არ არიან ხო ეს ვინც ამ პროპაგანდას აყვება და ესე გათესნაირ რა ვიცი რა ენით აუწერელ გარყვნილებაში შედისა რა. რასაკვირველია ისინი თავიანთ ჩვილებს დაცულები არიან, ისინი თვითონ კი ჩაებმებიან ამაში არა, ეს არ გეგონოთ რომ ვინც ამას აუცელებს თვითონაც ასეთია არ არის ეს. ეს უფრო შორს ესე კი ისეთებიც არიან რა თქმა უნდა, მაგრამ მართველები ვინც ამას მართავს, აი ეს ელიტები ვინც ეს მოიფიქრა რა თქმა უნდა დაცულები არიან ამისგან და ისინი თქვა თავიანთ წრეში ამას ამტკიცებენ რომ აი ხო ხედავთ ამადგან რა შეიძლება გამოვიდეს ეს არის ნაგავი რომელიც უნდა დაიწვას უბრალოდ ხო ამ პარადიგმაში არის
კაი, ამას თავი დავანებოთ, მაგრამ ასე თუ ისეა, რა თქმა უნდა, ხა ტრამპის ადმინისტრაციას და საქართველოს ხელისუფლებას და ქართულ ხალხს რაც თავარია, საქართველოს ხელისუფლება ამ საკითხებში მაინც სრულად, აბსოლუტურად გამოხატავს ქართული ხალხის ნებას, ხო? ეს ქართული ხალხის ნება. ეს უბედურები რომ ამტკიცები რომ გაყავდა არჩევნები, რა თქმა უნდა, ტყუილია, იმიტომ რომ რა ყველანაირად თვალსაჩინოა, რომ ქართული ხალხის ნება ამ თვალსაზრისით ურყევია და ამ ნებას ყველაზე უფრო თანმიმდევრულად დღეს მართული პარტია გამოხატავს და ეს ხელისუფლება და არავითარ შემთხვევაში ის ხალხი, ვინც ოპოზიციაშია, რა, ეს აშკარაა. მაკრონის ზარის გაგრძელება რა იქნება ბატონო? მაკრონის საფრანგეთის პრეზიდენტმა დაურეკა ბიძინა ივანიშვილს, ინიციატორი იყო საფრანგეთის პრეზიდენტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არ იყო ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით განხორციელებული ზარი. რადიკალური ოპოზიცია აი ამ შინაარსში არ შედის, რა იყოს საუბრის თემა, რაზე იყოს რა კუთხით შეიძლება დაინახო ის მესეჯები, რაც გაახმოვანა მაკრონმა ბიძინა ივანიშვილთან სატელეფონო საუბრისას, არამედ ოპოზიცია წუხს იმაზე, რომ მაკრონმა ბიძინას ივანიშვილს რადგან დაურეკა, ეს ნიშნავს, რომ ის არის ერთპიროვნული მართველი, არაფორმალური მართველი. დიახ, გასაგებია. ეს კიდეც ლირიკაა და ახლა ესე მაგრამ აი რას ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ, ამის გაგრძელება რა არის? რა მნიშვნელო როგორ შეიძლება დატვირთვა რა აქვს მაკრონის ზარს? ესე კი მაკრონი თამაშობს, ასე თქვა, ედგარ სალომე ზურაბიშვილის ესე ვთქვათ უსაფრთხოებაზე ხო არ არის? ნახეთ რა, მაკრონის პოლიტიკა არ არის ასეთი, ასე ვთქვათ, სწორხაზოვანი, როგორც ვთქვათ, მაგალითად ზოგიერთი ევროპელი ლიდერისა, აი მაგალითად ვთქვათ, ჩვენი ბალტიელი ეგრეთ წოდებული პარტნიორებისა, რომლებსაც რაღაც უცნაური, ვთქვათ, გეზი აქვთ არჩეული, ერთი ცალფაზა მდგომარეობაში არიან, მხოლოდ ერთ რამეს ხედავენ და ასე ჯიუტად მიყვებიან ამ კურსს, ხო, რომელიც არის რუსოფობიული, ანტირუსული, უკიდურესად თან, ესე იგი იჩემებენ იმას, რომ რომის პაპზე მეტი კათოლიკეები არიან, ანუ უფრო მეტად ანტირუსები არიან, ვინც თუნდაც ეს ყადაღებული ანგლოსაქსები, ხო? თუმცა ისტორიული მტრობა მათი გასაგებია და კარგი, ამას თავი დავანებოთ, მაკრონი არ არის ასეთი, ვთქვათ, მარტივი პოლიტიკოსი, ის რამდენიმე მიმართულებით თამაშობს, ის მრავალმხრივ თამაშს ეწევა და ფრანგია ბოლოს. ხო, ბოლო ფრანგია, ხო, ეს არ არის ასე ვთქვათ, მარტივად წასაკითხი ადამიანი და მაგალითად, როცა ის ვთქვათ, პროდასავლურობას იჩემებს, იმავდროულად ვთქვათ, ჩინეთთან ურთიერთობას არ ერიდება და იქითაც ვთქვათ, თავის ისრებს, ვთქვათ, მიმართავს ხოლმე და ისრებს კი არა, ასე იქითაც ეძებს რაღაც კავშირებს და სარგებელს, არა, მრავალმხრივი მოთამაშე არის და ბუნებრივია ახლა ის ხედავს ამას, რომ ტრამპისგან რა პოლიტიკური ტენდენცია არის მოსალოდნელი და ბუნებრივია ეს ადრე იქნება თუ გვიან იქნება საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებასა და ტრამპის ადმინისტრაციას შორის, ну თუნდაც იგი ორბანის მეშვეობით საკმაოდ მჭიდრო კომუნიკაცია აიგება და ახლა არ უნდა რომ წაგებულ პოზიციაში დარჩეს და აქედან გამომდინარე აქეთ ამ მხარესაც თამაშობს და უკავშირდება ბიძინა ივანიშვილს და თავაზობს როგორც ეს გამოაქვეყნა თვითონ ოცნების ადმინისტრაციულმა სამსახურმა ეს ვინც Facebook გვერდზე დადოეს, ხო, იქ წერია ესეთი ინფორმაცია, ეს ოფიციალური ინფორმაცია გახოთ გამოთქვა მზადყოფნა, რომ ჩაერთოს, ვთქვათ, დეესკალაციის პროცესში და ხელი შეუწყოს ვითარების გარმოხტვას და დამშვიდებას. ეს იყო, ესე იგი, მაკრონის ზარის, ვთქვათ, ოფიციალური მიზანი, არა? ეხლა კონკრეტული ამას, ესე იგი, როგორ რანაირად ამაზე საუბარი არ ყოფილა, რა? ეს შემდგომი თემა არის. მაგრამ ნიშნავს ესე კი ეს უკვე აშკარა არის, ხო? ნიშნავს ეს, რომ ვთქვათ, ესკალაციისკენ სვლა ყოველ შემთხვევაში ეს ასე უნდა დავინახოთ, აღარ იქნება რა, ესე კი საფრანგეთის ინტერესი აღარ არის ასე უშუალოდ ხიად თქვა, რომ ის მაინდაც არ უჭერს მხარს. ხო, მოკლედ აი ამას ნიშნავს, რომ ეს კი შემდგომი ესკალაცია და ჩვენი ახლა მთავარი ამოცანა არის, რომ ეს ესკალაციის სპირალში არ შევიდეთ.
მართობთ ეს აი რამდენად რთული იქნება ბატონ დავით როგორ ფიქრობთ ეს მართვა რომ ესკალაციის პროცესში არ ნახეთ ოპოზიციური პარტიის ლიდერები გიორგი გახარია მაგალითად ამბობს რომ 20 იანვრამდე უნდა იყოს პირველი ეტაპი გადალახული ანუ ტრამპის ინაგურაციამდე რაღაც შედეგი უნდა დაიყოს როგორი ვითარებაა ცოტა რთული ხო არ იქნება ის გეგმა რასაც ეხლა თქვენ საუბრობთ რომ ხელისუფლებამ უნდა მართოს პროცესი იცით რა არის ვინც ეს პროცესი დაგეგმა ესე იგი მაიდანის თქო კოპირება რა თქმა უნდა ბევრი შეცდომა დაუშვა იმიტომ რომ ვითარება რაც დღეს საქართველოში არსებობს არსებითად განსხვავდება იმისგან რაც არსებობდა იანუკოვიჩის უკრაინაში არა სცენარი რა თქმა უნდა აქაც იგივე ესკალაციაა მაგრამ ესკალაცია ახლა აქ იანუკოვიჩი არავინ არ არის იანუკოვიჩმა თქვა თავის დროზე რამდენიმე სერიოზული შეცდომა დაუშვა პირველი ის რომ მან ვერ აკონთა ეს ესკალაციის სპირალი, ეს ვერ მართა ეს ესკალაცია და პირიქით გააკეთა ეს. რომ თავიდან ვითომდა ესე იგი ამ მომიტინგეთა უფლებების დარღვევის გამო თავისი საკუთარი პოლიციის ყველაზე უფრო ეფექტიანი მაღალჩინოსნები გაათავისუფლა თანამდებობიდან. საკუთარი პოლიცია დასაჯა იმის მაგივრად, რომ ეს მოძალადეები დაესაჯა რა, ასეთი პოზიცია დაიჭირა. რა თქმა უნდა, ამას მოყვა პირიქით, უკვე შედეგია რა, უფრო ამ ძალადობამ უფრო მეტად ორგანიზებული და უფრო მასშტაბური სახე შეიძლება. წაახალისა თითქოს. კი, თითქოს წაახალისა ამით. შემდეგი შეცდომა იყო, რომ დაიწყო მათთან მოლაპარაკებები, ხო? მათ შორის ევროპელების შუამავლობით და სწორედ მაშინ, როცა მიაღწია თითქოს შეთანხმებას, ეს შეთანხმება გავხდათ, რომ რიგარიში არჩევნები დაინიშნა და გარანტორები იყვნენ ამ შეთანხმებისა. ანუ ერთი მხრივ ეს ოპოზიცია მაიდანს წყვეტდა, მეორე მხრივ იანუკოვიჩი თანხმდებოდა რიგარაში არჩევნებს და გარანტორები იყვნენ ევროპული ქვეყნები, ხო? საფრანგეთი, გერმანია, ხო? მათ შორის მერკ და როგორც კი ეს გააკეთა და ხელი მოაწერა ამ შეთანხმებას, ანუ შეთანხმება შედგა. მეორე დღესვე მოუწყეს ის რაც მოუწყეს, ანუ მოხდა ესე იგი ამ კულმინაცია, ამ ესკალაციის, რაც დასრულდა ეს კვანძი გაიხსნა აი ამ საკრალური მსხვერპლით, ანუ შეწირეს ეს მსხვერპლი ამ მოლოქს და მიიღეს ის რაც მიიღეს, ანუ იანუკოვიჩი გაიქცა. აქ იანუკოვიჩი არ არის. არავინ აპირებს არც პოლიციის დასჯას ამ კანონიერი მოქმედებებს, რასაკვირველია ეს არ ნიშნავს, რომ ცალკეული ინციდენტები არ იქნება გამოძიებული და კონკრეტული პოლიციელი, რომელმაც შეიძლება უფლებამოსილებას გადაამეტა არ იქნება ასე ვთქვათ მხილებული და შესაბამისი ზომა მის მიმართ არ გატარდება ეს რა თქმა უნდა ეს არა მაგრამ აქ არის ლაპარაკი იმაზე რომ პოლიციას არავინ არ დასჯის ეს წარმოუდგენელია პირიქით ხო ჩვენი პოლიცია იქცევა სამაგალითოდ უმაღლესი სტანდარტით და მადლობის გარდა სხვას რას იმსახურებს სრული სოლიდარობა სჭირდება სრული სამოქალაქო სოლიდარობა სამაგალითოდ იქცევა ხო ამ შეცდომას აქ იანუკოვიჩი არ დაუშვებს, ხო? არც ერთ შემთხვევაში ამ მოძალადეებთან მოლაპარაკებები არ გაიმართა, არაფერი არ არის სალაპარაკო. სალაპარაკო არის ერთადერთი რამე აღიარეთ, კი არა, ნუ ეს გინდა აღიარეთ, გინდა არა, პარლამენტში შემოდით და რა მანდატიც მოგანიჭათ ხალხმა, ის შეასრულეთ რა, ესე იგი გააგრძელოთ ჩვეულებრივად, როგორც ამას მოითხოვს სამართალი, პოლიტიკური ცხოვრება. თუ ამას არ დათანხმდებიან, ნუ ნებელს გზაც იქით ქონიათ. საბოლოო ეს მოლაპარაკება რაღაც შარლ მიშელის გავსი რაღაცა პროცესი, შარლ მიშელიზაცია, ეს არ მოხდება, რა თქმა უნდა. და რასაკვირველია, არც ის არის მოსალოდნელი, რომ ვინმე ამ თუნდაც მიაღწიონ ამ ძალადობის ძალიან მაქსიმალური ესკალაციას გაიქცევა და ასე ვთქვათ, ასპარეზს დატოვებს, როგორც იანუკოვიჩი გაიქცა. ეს წარმოუდგენელია, ეს არ მოხდება, ამის იმედი ტყუილადაა. ახლა სხვანაირად როგორ შეიძლება ხელისუფლების შეცვლა, რა, ვთქვათ, როგორც შევარდნაძე იყო. შევარდნაძე კი არ გაიქცა, ეს უბრალოდ ხელი ჩაიქნია, თქვა რომ ესე იგი მე არ მჭირდება აქ ეს ძალადობა და ვთქვათ, ეს ესკალაცია და ძალადობის ესკალაცია შეაჩერა იმით, რომ წავედი სახლში თქვა და ისეც გიტეხიათ და კინჩხიც. შეიძლება დემოკრატიულად მოიქცა შევარდნაძე, ვიდრე დღევანდელი რადიკალური ოპოზიცია მაგალითად. ესე იგი სახლში წავიდა, ხო? არ შევარდნაძე არ არის გარავინ. ეს კი არც იანუკოვიჩი, არც მესამე ვერსია არსებობს,
რასაკვირველია ეს არის შეიარაღებული პუტჩი, ანუ ესე იგი უკვე არა მხოლოდ ძალადობრივი, არამედ შეიარაღებული ამბოხება, რა ესე იგი არა ჯგუფური ძალადობა. ამას გავს ეს პროცესი. შეიარაღებული ამბოხება, რაც ეკიტოვანმა ჩაატარა, ხო? და ამითი დაამხო ხელისუფლებას. პირველი პუტჩი ეგ იყო, ხო? ძალადობრივი დამხობა არა და რასაკვირველია ამათ კიტოვანიც არ ყავთ, ხო? არ არის ესეთი, ეს კიტოვანი რო იყოს, ეს უკვე უნდა ჩანდეს ასპარეზზე. ასეთი არავინ არ არის. არანაირი შანსი ესე იგი ამ შეერაღებული ამბოხების მოწყობის არ არსებობს. ირაკლი კობახიძემ თქვა, რომ ესე იგი მათ ომი დაიწყეს, მაგრამ ეს არის იმიტაცია, ომის იმიტაცია მოაწყეს. ეს ხო რეალური ომი არ არის, ეხლა საპოლიციო ძალებს პეტარდებით ვერ მოერევა. ეს არის შეუძლებელი და ირაკლი 150 პოლიციის დაშავება, მაგრამ რამოდენიმე ძალიან მძიმე დაზიანება მიიღო. მას დასჭირდა ოპერაცია, საოპერაციო გასაგებია, მაგრამ ძალიან მძიმე არის და ეს პირადი ინფორმაცია. დიახ, რა თქმა უნდა, ესე იგი ეს ძალიან მძიმეა, მაგრამ საბოლოო ჯამში ხო ეს ამით დასჭირდა ნამდვილად ქირურგიული ჩარევა, ის ძალიან მძიმე შემთხვევები მოხდა. დიახ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს პოლიციურ ძალებს ამითი ვერაფერს ვერ დააკლებ, ხო? ეს შეუძლებელია და რესურსები რო შეადარო და ესეც თქვა პრემიერ-მინისტრმა ახსენა ისე ამ მოძალადეების რესურსთან შედარებით პოლიციური რესურსი ამოუწურავია. სხვა შორის ერთ-ერთმა სპეცრაზმის თანამშრომელია ერთ-ერთი, რომელმაც მითხრა ასეთი რამის ჩემი ძალიან ახლო მეგობარია. აი დაახლოებით მეორე თუ მესამე ღამეს მას მოხვდა ხელზე შეგნებულად ნასროლი ეს ეგრეთ დიახ და მან მიიღო დამწრობა. აი ამ დამწვარი ხელით ფარით იდგა ის, აი ამ ასეთი ძლიერი ადამიანი არის, რომელიც აი დამწვარი ხელით ხელი არ გაუშვიაო ამ ფარისთვის. ნუ აშკაცობაა ეს და ძლიერი ნებისყოფა და თავდადების უნარი და გმირობაა რა სხვა არაფერი. რა თქმა უნდა ამას ესე იგი პოლიციას ამითი ვერ მოერევა შეუძლებელი წარმოუდგენელია და ეხლა არ დაგაუწყდეთ რომ გარდა პოლიცია რესურსისა ჩვენ ყავს ვთქვათ გვარდია ხო ეროვნული შინაგანი ჯარია რა ვთქვათ ყავს ესე იგი გაჩნია ესე იგი რა იქნება ხო ვთქვათ ძალადობის შინაარსი რა იქნება შესაბამისი პროპორციული ძალა იქნება ამ მხრიდან ჩვენი მხრიდანაც სახელმწიფოს მხრიდან ხალხის მხრიდან ეს ხალხისგან ეს პოლიცია ხალხის ძალაა ეს კი არ არის ახლა რა ქვია როგორც ამოცუთ წარმოაჩინა როგორც რაღაც მოძალადე პოლიციური სახელმწიფო ეს არის აბსოლუტურად პირიქით საწინააღმდეგო შებრუნებით არის ეს ყველა და პლუს კიდე ყავს ღმერთმა ნუ დაგვაჭიროს და თუ საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი იქნება საჭირო ესეც ამასაც შემოვიღებთ ხო ამ შემთხვევაში ესე იგი შეიზღუდება ბევრი უფლება კონსტიტუციით გარანტირებული მათ შორის შეკრების თავისუფლება დაიგრძელება ეს მიტინგები რა თქმა უნდა თუ ამისი საშიშროება გაჩნდა რომ ის უკვე ისეთი ძალადობის სპირალში ვართ რომ ამისი მართვა უკვე წარმოუდგენელია სხვაგვარად თუ არა ამ საგანგებო ზომებით შეიზღუდება თქვა პრესა სიტყვის თავისუფლება და შემდეგ იმედია ეს არ დაგჭირდება რა თქმა უნდა არ დაგჭირდება მაგრამ ეს უნდა იცოდნენ ვინც ამაში მონაწილეობს რომ აბსოლუტურად უპერსპექტივო საქმეს მოკიდეს ხელი და დიდად რისკავენ რომ აღმოჩნდნენ დამნაშავეები და მოიმკანონ ძალიან მძიმე სასჯელები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ 315 მუხლით 18 წლამდე ციხეა და 225 მუხლით ეს ჯგუფური ძალადობა რაც არის. მონაწილეთათვის არის 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთა რიგით ესე მონაწილეთათვის და აი ხაზგასმით ვამბობ, რომ მონაწილე შეიძლება მიჩნეული იქნეს პოტენციურად იყოს ნებისმიერი პირი, ვინც ვთქვათ აქციაზე იმყოფება საერთოდ ფიზიკურად იმყოფება და პოლიციის მოწოდებას როცა აქცია ძალადობრივი ხდება დაიშალე თუ არ ემორჩილება. ხო ეს უკვე საკმარისი არის რომ ესე მოკიდონ ხელი და გააჩნია რა ესე კი რა ვითარება არის რა საშიშროებას ქმნი ამითი რა ზიანს იწვევს ეს ბრალი წაგიყენო. აქ არის ესე იგი მარტო მონაწილეები ხო არ არის უფრო მძიმე პასუხისმგებლობა არის გათვალისწინებული ხელმძღვანელებისთვის ვინც ხელმძღვანელობს ამ ჯგუფურ ძალადობას იქ არიან ახლა რაღაცა
არაფორმალური ჯგუფები შექმნეს, რომლებიც თითქოს და რაღაცა პარამილიტარისტული დაჯგუფებები არიან, ეს თავისთავად დანაშაულია, იმიტომ რომ არ შეიძლება ასეთი ჯგუფის შექმნა, მით უმეტეს თუ შეიარაღებულია, ეს უკვე მძიმე სისხლის სამართლის დანაშაულია. და ამით ხელმძღვანელობა, ცხადია, მძიმე პასუხისმგებლობა გამოყენება ამისი ჯგუფური ძალადობის, ეს კიდევ უარესია და არიან თქვა ორგანიზატორები, მათთვის უფრო მძიმე პასუხისმგებლობა, ეს არის 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. და ბუნებრივია, რომ ეს ყველა იქნება იდენტიფიცირებული აუცილებლად, ეს არ მოხდება ასე და აგერ თუ ბიძინამ ეს თქვა, რომ თქვა მაკრონთან საუბარში, რომ მათთან ესე იგი არავითარი კომპრომისი არ იქნება და რასაც სამართალი ითხოვს, სრულად ზღვავენ ისინი, ესე იგი მოიმკიან იმას, რაც დათესეს, ანუ ძალიან მძიმე სასჯელებს, ეს უნდა იმედი ვიქონიოთ, რომ ასეც იქნება და ამას უნდა ველოდოთ ჩვენ. და არავითარ შემთხვევაში ეს ამას ძალიან ბევრი ითხოვს ბიძინა. ამას მე ვითხოვ ახლა, რომ ესე იგი ის რაც მათ რაც ზიანი მოგვაყენეს ახლა, ხო? რაც მოაწყოს ეს რამდენიმე 2 კვირაა თუ 28 ნოემბერს დაიწყეს, ხო? ჯერასაკურული ეს არ შეიძლება დაუსჯელი დარჩეს. და წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ხვალ უარესი იქნება მაშინ. არაფრით არ შეიძლება ასეთი რამე ვინმე დაუშვას და ამ დანარჩენ მოსახლეობას კიდე თანამონაწილე არის საქართველოს პრეზიდენტი ბატონ დავით, ჩვენი გადაცემა პრინციპში დასრულდა. ძალიან მოკლედ რო გითხრათ, თანამონაწილე არის საქართველოს პრეზიდენტი ამ ყველაფრის, რომელსაც უკვე შაბათს ეწურება უფლება მოსილება. და ამბობს, რომ ის იქნება შაბათს არის 29-ში, მაგრამ საბათს უკვე საქართველოს ახალ პრეზიდენტს, რიგით მე-6 პრეზიდენტი აირჩევა. დიახ, რა თქმა უნდა, ახლა სალამის პასუხისმგებლობის საკითხი ესეც თითქოს ზედაპირზეა რა. ახლა ჩვენ თავის დროზეც ვამბობდით, ჯერ კიდე არჩევნება და ქარტია რო იყო. სალამის ეგრეთ წოდებული ქარტია, ხო? იქ ვამბობდით, რომ ეს ძალიან გავს სახელმწიფოს წინააღმდეგ შეთქმულებას, ხო? კი ბატონო. იგივე 315 მუხლე, ეგ ერთად არის, ერთ მუხლში არის პირველი ნაწილი შეთქმულება და ნუ ამბოხებ. შეთქმულება არ უკვე განზრახვა, რომ შენ ამბოხების გზით, ესე იგი ძალადობის გზით აპირებ კონსტიტუციური წყობილების დამხობას და ეს ამ ქარტიაში აშკარად ეს განზრახვა იკითხება და უკვე მაშინვე შეიძლებოდა ბრალის წაყენება აი ამ შეთქმულების ორგანიზებისთვის, არა? და ეგ ნახოთ უკვე გამოძიების საგანია, მას სჭირდება ბუნებრივია შესაბამისი მტკიცებულებების შეკრება, უკვე სამართლებრივი პროცედურა ჭირდება ამას და ცხადია, როგორც ეს კანონით არის გათვალისწინებული, იმ წესით ბრალის წაყენება, ოღონდ მას შემდეგ, როცა ის პრეზიდენტი აღარ იქნება, იმიტომ რომ დღეს მოქმედი კონსტიტუციით და კანონებით პრეზიდენტი ხელშეუვალია, ესე იგი ის არ შეიძლება არ თუ პასუხისმგებლობაში მიეცეს მისი, ასე ვთქვათ, დაპატიმრებაც არ შეიძლება. ესეთი ვითარება განსხვავებით იგივე დეპუტატებისგან, თუ ის დანაშაულზე წაასწრეს, ასე ვთქვათ, ვაშანძე მაგალითად, რომელიც უტიფრად, ასე ვთქვათ, იქცევა და არც კი უყადრებს ბჭყალებში თავს, რომ სამართალდამცავებს, რომ ესე იგი გამოკითხვაზე მიბრძანდეს, არა თავისინებ. და არა უშავს თავისინებით არ მივა ძალით მიიყვანენ, რა არ არის, ვთქვათ, ესე სად არის ახლა, რომ წინააღმდეგობა გაუწიო სახელმწიფოს, ასე არ გამოვა ეგ ამბავი. ცუდად დამთავრდება ეგ ამბავი. აი ესეთი ვითარება, ესე იგი საბოლოო ჯამში უნდა ველოდოთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, დეესკალაცია მოხდა, უკვე ესე იგი მე უკვე აღარ მაქვს მისი განცდა, რომ ამ ვთქვათ დაძაბვის სპირალში, ანუ მუდმივი ძალადობის რაღაცა მდგომარეობაში შევალ, თუმცა ყოველ დღე უფრო მეტი ძალადობაა მოსალოდნელი, ვიდრე წინა დღეს. ეს რამდენიმე დღე ამ აქციებსაც ეტყობა ეს, ხო? მიუხედავად ამ საშინელი რიტუალისა, რაც ჩაატარეს, ну, ასე ვთქვათ, პირდაპირ უშუალო ძალადობა უკვე ნაკლებად არის მაინც, მაგრამ მაინც უფრო ნაკლებად არის. ну, იმედი ვიქონიოთ, რომ ასე იქნება. ახლა რას მოაწყობენ 14-ში იმუქრებიან, რომ ესე იგი ჩაშლიან პრეზიდენტის არჩევნებს, ეს პარლამენტის შენობაში უნდა შედგეს, ну, მაგრამ შეუძლებელია ამას რასაკვირველია ვერ მოახერხებენ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რასაც ირაკლი კობახიძემ გაუსვა ხაზი.
რომ პოლიციის ძალები ამ ძალებთან შედარებით ამათი თქვა ძალადობის რესურსთან შედარებით არის ამოუწურა პოლიციის რესურსი. შეუდარებელი, უბრალოდ არც კი სხვადასხვა წონითი კატეგორიები კი არა, ნუ ესაც პოლიციას რომ მოუნდეს რამდენიმე 15 წუთში დაშლის ამათ ნებისმიერ აქციას, ნუ ძალიან მარტივად. არ ვიღლებითო, ასე უპასუხა ბატონმა ხარებამ, რომელიც ძალიან აქტუალურია რადიკალური ოპოზიციის ეთერში და საერთოდ ჟურნალისტები, რადიკალური ოპოზიციის ჟურნალისტები ნადირობენ მასზე პირდაპირ მნიშვნელობით, რომ მისგან მიიღონ ინფორმაცია. ეს რაღაც სხვა სტანდარტში გადადის. კიდე ძალიან მაგონებს მაშინდელი რუსთავიორის და გიორგი მღებრიშვილი, თემო მღებრიშვილის დებატები. კი, საინტერესო, მღებრიშვილი საინტერესო ჩურჩხელები რო ქონდა. კი ბატონო, და ძალიან გავს ეს ბატონი ხარებას გასაგები ამ ყველაფერს. მოკლედ ბატონ დათო, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი ეთერისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ვნახოთ როგორ განვითარდება პროცესები. ნამდვილად შაბათი საინტერესო დღეა იმით, რომ საქართველოს პარლამენტი ირჩევს, უკვე საქართველოს პარლამენტი ირჩევს საქართველოს კოლეგა, რა თქმა უნდა, მაგრამ პარლამენტში აირჩევა და ეს არ იქნება მოსახლეობის მიერ არჩეული პრეზიდენტი. რიგით მეექვსე პრეზიდენტის ახალი წესით არჩევას დავაკვირდებით შაბათს. ოპოზიცია ამბობს, რომ ისინი არ დაუშვებენ პრეზიდენტის არჩევნებს და ჩაშლიან ამ პრეზიდენტს, ხოლო მეხუთე პრეზიდენტი ამბობს, რომ გიორგი ყაველაშვილი არ იქნება ლეგიტიმური პრეზიდენტი და ის დარჩება სასახლეში. ვიდრე არ ჩატარდება საქართველოში რიგ გარეშე საპარლამენტო არჩევნები ახალი სტანდარტით. ასეთია სალომე ზურაბიშვილის და რადიკალური ოპოზიციის განცხადებები. ნახოთ, დავაკვირდეთ ერთად რა იქნება 14-ში, როგორ განვითარდება პროცესები, როგორც ბატონმა დავითმა თქვა და ამას ამბობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, საქართველოში მაიდანი ვერ შედგა, პოლიცია კი არ დაიღლება და ყველაფერი საბოლოოდ დასრულდება მშვიდად. ასეთია ბატონი დავითის დღევანდელი გადაცემის მოკლე მიმოხილვა. ბატონ დავით, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ტრადიციულად საინტერესო საუბრისთვის. კი მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ანალიტიკოსი დავით ზარდიაშვილი. მე კი ძალიან გთხოვთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი, გაიზიარეთ, გვიყურეთ, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მესავარია ხვალამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, კარგად წამდებოდეთ.